მამაო, თუ კი ადამიანი არამართმადიდებელია, უფალი თუ აცხოვნებს. ეს კითხვები ძალიან ხშირად შემოდის, ხშირად ვიმეორებ ამაზე პასუხებს, მაგრამ მე ვფიქრობ, ესეთი კითხვების ხშირად შემოსვლის მიზეზი ორია. ჯერ ერთი ადამიანებმა თქვათ ეს არ გაიგონეს თქვათ მოძღვისაგან, თუ ამაზე როგორი პასუხია, არ იციან ქრისტიანობის პასუხი და მეორე. ადამიანებს აწუხებთ უსამართლობის განცდა. როგორ კაცო, თუ ადამიანი კარგია. კარგია და ვერ არ არის მართლმადებელი. რა ვქნათ ახლა? გაუშვათ ჯოჯოხეთში. ეს არის ვერ გაგება სიტყვა ცხონების. გესმით? თქვენ გონია რომ უფალმა უნდა გაცხოვნო? აი შეცდომა აქ არის. მაცხოვნოს რა უფალმა. ესე მარტივად რო იყოს საქმე. აი მაგალითად კაცი წევს წუმპეში. და ჩავიარე. და დამინახე რომ ბუდელი მიდის, ეს წუმპეში წევს. აი ესე გდია წუმპეში. გაიარა არ წამოვაყენა. გამოვიარე არ წამოვაყენა და დაიწყე გახნა ეს რა მღდელია. წუმპეში წევს და არ წამოვაყენა. ეს ვინყოფილი. მე მქონია ეგეთ შემთხვევა. სხვათა შორის ადამიანი რაღაც აი პირდაპირ წუმპეში არა, მაგრამ ცოდის წუმპეში არის და მე გამიკითხა ერთხელ ერთმა სხვა შედარებით ახალმა სულიორმა შვილმა რომ გამიკითხა ესე პირდაპირ ასე არ მაჯახა, მაგრამ ნუ მაინც გამიკითხა რომ არ მოსწონდა რომ მე არ ვნახულობ ამ ადამიანს. გავიარე, გამოვიარე და შენ არ გინახავს. შენ ნახე სამჯერო გავიარე, გამოვიარე და არ წამოვაყენე და შენ არ გინახავს. წლების განმავლობაში რამდენჯერ წამოვაყენე, როგორც წამოვაყენე, მივიხდი ესო ჩაწვა. ანუ არ არის საკმარისი მე წამოვაყენე. ანუ ისო წუმპეში არ იყოს, არ არის საკმარისი მე წამოვაყენე. ღმერთმა მაცხოვნოს, ღმერთმა გაცხოვნოს, ღმერთმა აცხოვნოს. არ არის ეგ საკმარისი. ერთად წმინდა მამა და მე ბევრი მამა იმეორებდა ამ სიტყვას. ადამიანო, აცხოვნე შენი თავი. შენ უნდა აცხოვნო შენი თავი. თორე რა გამოდის? ღმერთს არ უნდა ვინმე სხონება? აი წუმპის მაგალი, რატომ მოვიყვანე? ის მაგალი. სულ ესე როცა უკვე ყველა რესურსი ამოწურულია და ადამიანს ვერ მოყავს, მე მივანდობ ხოლმე, უფალო, აბა შენ იცი. მე ვერაფერი ვერ გავაწყვე ამ ადამიანთან. შენ იცი და ვლოცულობ მას. თუ იმ ადამიანში პოტენცია არის ცხონებისა, მე უფალმა იცის როგორ. სინანულში როგორ მოიყვანოს, ანუ შეაზიზღოს თავისი მდგომარეობა. ამიტომ აცხონებს თუ არა უფალი არამართმადიდებელს, ეს კითხვა ძირშივე არასწორია. უფალი არავის არ აცხოვნებს. ან არ აცხოვნებს, ან აცხოვნებს. ადამიანი აცხოვნებს საკუთარ თავს. ღმერთს ყველა სხონება სურს. ღმერთს ყველა უყვარს და თანაბრად. ეს ერთი გაუგებრობა, ანუ ადამიანის თანამონაწილეობის გარეშე. ადამიანის პიროვნული არჩევანის აბსოლუტურად თავისუფალი არჩევანის გარეშე, რომელშიც ღმერთის საერთოდ არ ერევა, ადამიანი ვერ ცხონდება. ეს ერთი გაუგებრობა და მეორე, რას გულისხმობ მაინც ცხონებაში? თუ ცხონებაში გულისხმობთ, წარმოიდგინეთ კარები და შედიხარ ამ კარებში და სულო და გულო, აუ, იქ ამბები ხდება? აი საქართველოს ვენატრება დღეს. გვენატრება და არ მოგცეს, არავინ არ გვაძლევს ამას. არც ამერიკა გვაძლევს, არც რუსეთმა მოგცა, არც ერთი მთავრობა არ გვაძლევს. გვენატრება, რაცხა გვენატრება, არ ვიცით რა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? აი მრავლს წარმოუდგენია ესე. აი ეს პატარა კარები და საოცარი სამყარო და ამ კარებთან ვინ დგას? ქრისტე დგას. რომელიც ჩახჭიდებს ხელს, ირჩევს ადამიანებს. ეს წავიყვანოთ, ეს დავტოვოთ. ეს წავიყვანოთ, ეს დავტოვოთ. ეს მართლმადიდებელია, ოჰო, წავიყვანოთ. ეს არ არის მართლმადიდებელი. და იქიდან მოცილდი. და წავლო ხელი უფალმა მოიყვანა. აბა შედი, კაი ბიჭი ხარ. თვითონ დგას გარე. აი ესე წარმოგვიდგენია ჩვენ მართლმადიდებლობაც. უფალმა წავიყვანა, რადგან ტაძარში დავდივარ ახსარე და შემიყვანა და ადამიანი რომელიც ესე ფიქრობს, საერთოდ აზზე არ არის ქრისტიანობაზე. ცხონება არის თავად ქრისტესთან, ასევე მამასთან, ასევე სულიწმინდასთან ურთიერთობა. ეს არის ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა. ხა რა განსხვავება ამასა და იმ შესვლას შორის? ნებისმიერი ნაძირალა, ზნეობრივ ნაძირალას გულისხმობ, რომელსაც აი ცუდის შეგნებულად უნდა ბოროტმოქმედება აკეთოს. ანუ ისე კი არა რომ ხანდახან რომ კაი უნდა და ბოროტება, აი ბოროტებაზე მიდის შეგნებულად, ეშმაკს აგავს ისეთი. ანუ ხორციასხია, ჯამრთელია, სიამონება შეუძლია ნებისმიერი მიიღოს. იქ ყველას გაუხარდება შესვლა. იქ სიამონებაა. იქ. ანუ
იქ სიამოვნება მის ზნეობრივ მდგომარეობას დამოკიდებული არ არის. მაგრამ აი ესეთ ადამიანს, რომელსაც ბროტება უნდა, ხო? არ შეუძლია ურთიერთობა ღმერთთან. იმიტომ რომ ღმერთი სიკეთის წყაროა და თვითონაც კი მობეზდება, კაცო, ღმერთთან ურთიერთობა რა ვარია? ღმერთთან კი არა, წესიერკასთან ვერ გაძლებს ის. ვერ გაძლებს წესიერკასთან. ვერ წესიერი ადამიანები გაძლებენ ამასთან. არ შეუძლია პიროვნული ურთიერთობა. იმან თუ დღეში 1 მილიონჯერა დედა არ შეიგინა. და ესე იგი, ყველა ლამას ქალს თუ ქათინაურს ვიღაჩივის შეურაცხყოფა არ მიაყენა პირდაპირ. ყველა ფიზიკურად სუსტი თუ არ დაჩაგრა, ყველას თუ არ წაგლიჯა, თუ არ შეუძლია ესე ვერ გაიხარებს. და წარმოიდგინე უცებ დასვა, ესე იგი, წესიერ ადამიანებთან, რომელიც უთქვენობით ლაპარაკობენ და ძალიან ისე ვიღაცას თუ არ მოატყილა, ვიღაცას რაღაცა ზაკრობა თუ არ ჩაიდინა, ასე შემდეგ. მეგობრის ცოლზე თუ არ იფიქრა, არ შეუძლია ეს. ეხლა რა გავაკეთოთ? ესეთ ადამიანს წესიერ ადამიანთან ურთიერთობა არ შეუძლია და ღმერთთან როგორ შეძლებს ურთიერთობას? ამიტომ როცა საუბრობ ცხონებაზე, ეს ორი რაღაც გვავიწყდება. შენ უნდა აცხონო საკუთარი თავი და 64 არის ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა. ეხლა ამას ცოცხალ ღმერთთან პიროვნულ ურთიერთობას რა მოსდევს, რა ნეტარება და რა ბედნიერება, ეს არავინ არ იცის. მაგრამ ეს კი არის, რომ პიროვნული ურთიერთობა ღმერთთან არის ცხონება. ესე ასწავლის ქრისტიანობა. კიდევ მეორე, ესე ასწავლის ქრისტიანობა და ჩემთვის ეს აბსოლუტურად მისაღები და გასაგებია, ლოგიკურია. და ვინც ესე ფიქრობს, ის არის მართლმადიდებელი. და ვინც ესე ფიქრობს, ის არ დაიწყებს სწორ ურთიერთობის ძიებას ღმერთთან. არ გახდება მათი, თქვენ წარმოგიდგენთ ადამიანი, რომელიც ეძებს ცოცხალ ღმერთს და სწორ გზაზე არ დადგეს. წარმოგიდგენთ ესეთი ადამიანი. რო ვერ იპოვოს ადამიანი იტყვის, რა თქმა უნდა, ღმერთი რო რაღაც საგანი იყო, შეიძლება ვერ იპოვო. ღმერთი თავად არის ცოცხალი და შენ უძღებიშვილის პოზიციაში ხარ ყოველთვის. როცა შენ იწყებ ძიებას, შენ ხდები უძღებიშვილის მდგომარეობაში და მამა მერე შენსკენ მორბის, ანუ ადამიანი რომელიც ეძებს, მისკენ ღმერთი საძიებელი კი აღარაა, ღმერთი მორბის უკვე შენსკენ. აი ეს არის, ამიტომ ვერ იპოვოს, მაძიებელმა ღმერთი ვერ იპოვოს, ეს აბსოლუტურად გამორიცხული.